მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო, როგორც გამაფრთხილებელი ტარო, იმიტომ რომ ტაროში არის ძალიან ისეთი ინფორმაცია, ძალიან ისეთი იდუმალი, ძალიან ჭკვიანური, ძალიან დიპლომატიური. Და რასთან დაკავშირებით? Კონკრეტულ სიტუაციასთან დაკავშირებით, ან კონკრეტულ ადამიანთან დაკავშირებით, როგორ ჯობს მოქცევა? Ai vnachot, aba. Trevandel dres, hval tu, ai amgvira și roța ikneba șehvedra, roța ikneba dialogi, ai concretul situația și romășit sau ușat izabebit, rom avarogur ikneba ranairat ikneba, da, am vnachot, dar razgirčevt, rogurna moikcet, ranairatuna miutget, am vnachot, ertie, am vnachot, ševek ithot. Რომ თქვენ გამოხვიდეთ მაქსიმალურად დაცული, მაქსიმალურად მომგებიან სიტუაციაში. Აბა ნახოთ. ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ახლა ამ სიტუაციასთან დაკავშირებით? როგორ ხედავთ თქვენ ამ სიტუაციასთან დაკავშირებით? Მე მგონი ხედავთ, ხო? Აი ასეთნაირად ხედავთ თქვენ სტაგნაციური მდგომარეობა, რომ არიცით როგორ მოიქცეთ. Ჯერ ჩამოყალიბებული არ ხართ, თუმცა ფიქრობთ, ფიქრის რეჟიმში ხართ. Ფიქრობთ ამას, ფიქრობთ იმას, რაღაცას ინანიებთ, რაღაცას ნანობთ, თქვენს ნაბიჯებს, მოკლედ, აი არის რაღაცნაირად ისეთი მდგომარეობა თქვენს ტვინში, თქვენს სულში, რომ ძალიან ნანობთ რაღაცას. Და ეხლა უკვე ფიქრობთ, რომ აი როგორ რანაირად მოვიქცე ისე, რომ ეს ყველაფერი ძალიან ისე უმტკივნეულოდ დასრულდეს, უმტკივნეულოდ მოხდეს. Მოკლედ არის რაღაცა სიტუაცია, რომლისგანაც ფიქრობთ ძალიან ისე დიპლომატიურად, ჭკვიანად და რბილად გამოსვლას. თვითონ ის სიტუაცია როგორ არის, აბა თქვენს მიმართ როგორ დგას სიტუაცია, კონკრეტული სიტუაცია, რომელიც თქვენ გელოდებათ. Რომ უნდა ასე ვთქვათ თქვენ ბედის ხაზზე, ხო, მიდის ხო დღეები, ხო? Ეს სიტუაციაც ესე გიახლოვდებათ. Ვნახოთ აბა ეს სიტუაცია როგორ ჩანს. Სიტუაცია გამაფრთხილებელი არკანები ამოვიდა. Გარდაცვლილთა სულები გაფრთხილებენ, რომ ჭკვიანურად, ძალიან დიპლომატიურად განვლოთ ეს გზა. Ეს გზა სავარაუდოდ ეხება პირადი ურთიერთობის შეჩერებას, ურთიერთობის, რომელსაც რაღაცაი ძალიან მოეკვეთა ფრთები და შორს ვერ გაფრინდა, ხო გესმით? სალვადორ დალიმ აი ეს ფრთები ფრთების სახით წარმოგვიდგინა, ასე ვთქვათ, თავისუფლება. Თავისუფლება, რომელიც აი აქ არის ფრთებმოკვეცილი, გესმით? Აი ამ თქვენს ურთიერთობაში მოხდა რაღაც ისეთი რაღაცა და ეს ურთიერთობა ვერ განვითარდა, ასე ვთქვათ რა. Ვერ განვითარდა, განვითარება ვერ პოვა. დასაწყისი თითქოს იყო კარგი, მაგრამ აი ნახეთ წვეტილი ხაზები და განვითარება არ აქვს. გარდა ამისა ნახეთ კიდევ გიმეორებთ, გარდაცვლილი ადამიანების, ახლობლების სულები ძალიან წუხან თქვენი ამ მდგომარეობით და რაღაც გამაფრთხილებელ რაღაცებს გიგზავნიან. თუნდაც აი ესეც ერთგვარი გაფრთხილება არის. გაფრთხილება, რომ ფრთხილად გაიაროთ ეს გზა. Აბა ნახოთ, სამყარო როგორ დგას თქვენს გვერდით, აი ამ გზაზე. ამ რთულ გასავლელ გზაზე ნახოთ, სამყარო როგორ დგას თქვენთან. Რა არის ეს? Აჰა. Ნახეთ როგორი სიტუაცია. Აქ ჩანს ხმლების ორიანი. Ეს არის სიტუაცია, როცა აი ფიქრობთ, რომ მოდი ესე გავაკეთო ვაი, ისე გავაკეთო ვუი. Რაღაც არც ერთი ვარიანტი რომ არ მოგდით თავში და არც ერთი ვარიანტი რომ არ მოგწონთ, რაღაც ისეთი სიტუაცია და სიტუაცია კი ხედავთ აი ასეთია. სიტუაცია არის ფრიად ავადმყოფური. Ფრიად ავადმყოფური. Ძნელი ლაპარაკი და დიალოგი აქ არ ჭრის ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, შეიძლება ეს პიროვნებაც იყოს. ლაპარაკს არ აქვს აზრი, არ აქვს აზრი და აბა ნახოთ სამყარო რას გირჩევთ. Რას გირჩევთ, როგორ მოქმედებას გირჩევთ? Როგორ მოქმედებას გირჩევთ? Კვერთხების ტუზი ჩანს.
ვერთხების ტუზი აქ ეს არის ეს არკანი იმას ნიშნავს რომ თქვენ ჩანხართ გაძლიერებული სურვილის ასრულება ჩანს რასაც თქვენ გეგმავთ აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით რასაც თქვენ გეგმავთ სურვილის ასრულება ტუზის კვერთხები ენერგია მხნეობა თქვენ გაქვთ ენერგია თქვენ ხართ გაძლიერებული ისე როგორც არასდროს ამ სიტუაციაში თქვენ ხართ გამარჯვებული და თვითონ ეს სიტუაცია კი ძალიან ძალიან დაბალ ვიბრაციებს იცით ძალიან როგორ გითხრა დაავადებული და როიტყვიან უკვე მიწასთან ახლოს მიწასთან ახლოს მდგომი აი შეიძლება ითქვას როგორც აი ფოთლები რო ჩამოიყრება შემოდგომაზე რო დააპება და ნეშონპალად რო იქცევა და ის მიწაში რო ჩავა და მიწა რო შეჭამს და ასე შემდეგ შეიძლება ეს იყოს პიროვნება რომელიც უკვე სულით მიხრწნილია და აი ასე ვთქვათ ზომბირებული ადამიანი რომელსაც უკვე სიყვარული საერთოდ არ შეუძლია საერთოდ აი ეს გაქვავებული აქვს გული გესმით და იმიტომ გეუბნებით რომ ძალიან ფრთხილად უნდა გავლოთ აი ეს დრო დრო კი არა ეს გზა თქვენ ჩახართ გამარჯვებული და ვნახოთ აბა ვნახოთ შევეკითხოთ ეს პიროვნება თქვენს წინაშე თქვენს წინაშე როგორ ჩანს ეს პიროვნება თქვენს წინაშე ეს პიროვნება როგორ ჩანს ამოვიდა მე-19 არკანი და ამოვიდა ეს ეხლა ვეკითხვით ამოვიდა ორი არკანი ამოვიღე უფრო სწორად აი ესე პიროვნება რომელმაც დაკარგა თქვენი სახით ძალიან მნიშვნელოვანი კეთილდღეობა თქვენი სახით დაკარგა ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი ერთგული ადამიანი ეს პიროვნება ბევრჯერ ინანებს ამას და გარდა ამისა აქ მარტო სევდა არ ჩანს იმაზე რომ თქვენ კარგავთ ეს პიროვნება ჩანს აქ არ ჩანს მარტო რომ თქვენ კარგავთ ეს არის კიდე სხვა რაღაცა ეს არის სიტუაცია როცა პიროვნება აღმოჩნდება ან საავადმყოფოში ან პატიმრობაში ან მოუწევს სხვა ქვეყანაში წასვლა და მოკლედ სევდა დარდი და ნახეთ აი შებოჭილობა გესმით შეხედეთ როგორი სიმძიმე ჩანს აი ამ არკანებიდან თავისუფლებას მოკვეთილი ადამიანი თავისუფლება შეზღუდული ადამიანი რომელიც ნანობს თავის ნაბიჯებს თავის გამვლილ ცხოვრებას და თავის საერთოდ თავის ნამოქმედარს ეს არის ესეთი პიროვნება ნახოთ აბა შევეკითხოთ ერთი ესე იგი რაზე ვსაუბრობთ რას მოგიტანთ ის სიტუაცია რომელიც შეგიქმნათ არა რას მოგიტანთ ის კონკრეტული სიტუაცია ან კონკრეტული პიროვნება ნახოთ ერთი რომელიც მომავლიდან მოდის თქვენკენ ხო თქვენ რა გელოდებათ ნახოთ ახლა მომავალში თქვენ რა გელოდებათ ახლა მომავალში თქვენ ჩახართ აქ მარტო ხართ და უფრო რა არის იცით თქვენი ყურადღება გადადის რაღაც კარიერაზე ფინანსებზე რაღაცა საქმიანობაზე გადადის რაღაცა საქმიანობაზე აბა ნახოთ შევეკითხოთ კიდევ რამდენად გექნებათ ამ საქმიანობაში გამარჯვება თქვენი აქტივობის გარეშე არაფერი არ მოხდება იაქტიურებთ ეს არის ერთი წამით ხო იაქტიურებთ მიაღწევთ წარმატებას არ იაქტიურებთ არაფერი არ იქნება ანუ ნახეთ რა ხდება ამ სიტუაციიდან თქვენ გამოდიხართ ღირსეულად და დამარცხებული გამოდის ეს სიტუაცია ან სიტუაცია ან პიროვნება კიდევ და კიდევ ვამბობ ან სიტუაცია ან პიროვნება მე ვფიქრობ რომ პიროვნება აი ნახეთ დამარცხებული ავადმყოფური ზომბირებული ნუ რაღაცა ისე ან ალკოჰოლიკი ან მწეველი ან ნარკომანი ან თვითონ სიტუაცია რომელიც არის დახავსებული სიტუაცია რაღაც ესეთი მოკლედ თქვენ გამარჯვებული გამოდიხა ფრიად მართალია ჩანხართ მარტო მაგრამ მინდა გითხრათ რომ აი ძალიან შვებით ხართ იცით რაღაც განთავისუფლებული ხართ დიადი შეგრძნებებით რომ რაღაც დიდი ტვირთი მოიხსენით თუმცა ზარალით რომელიც მიაყენეთ თქვენ ოჯახს თუმცა ზარალით მაგრამ მაინც
თავისუფლება ჯობია ყველაფერს, ხო? აქ არის ეს არის ცხრიანის არა. ეს არის რვიანის მონეტები, რვიანის მონეტები აქტივობა ჩანს და ეს კიდევ ცხრიანის მონეტები. აქ მარტოობა, აქ კიდევ აქტივობა, ხო? Moglet, ai zarali, romeiți cu un miacanit ojax, nu nela nela im zaral svera moi rept magram. Oșunt hoșit cu un mșidopian calapot taubrundebit. Abam ne-a hotertic idev șevechit hot. Salvador Dalis aro, aris canumeo rebeli. Italian, Italian, Garki, Italian. Vianuri, diplomatiuri, magiuri. Magiuri. Hof, ne-a hotaba. Tkveni განცდები, თქვენი განცდები, ნახოთ ერთი შევე, კითხოთ და რჩევა, სამყაროს რჩევა, რასაც გიგზავნით ტაროს საშუალებით. თქვენი განცდები ამ სიტუაციაში როგორ ჩანს და ნახოთ რას გიგზავნით სამყარო. თქვენი განცდები. Თქვენი განცდები ისევ იგივე ამოდის, იგივე არგანი ხუთიანის მონეტები, ეს არის სიყვარულის დასრულება, ურთიერთობის დასრულება და არ დაგავიწყდეთ რომ თქვენთვის ზრუნავენ ზეციდან გარდაცვალებულ ადამიანთა სულები, ისინი წუხან და გეხმარებიან, მინიშნებებს გაძლევენ, ნუ რაღაცნაირად, რაღაცნაირად გეხმარებიან. ასე რომ გაითვალისწინეთ გამაფრთხილებელი არგანი და აგრეთვე ახლობლების სულე, გარდაცვალებულ ადამიანთა სულები გეხმარებიან. Და ოი, ისე ვისამოვიდა. Აი, ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით თქვენ გელოდებათ ცოტა არ იყოს რაღაც ისეთი ბარიერი, გადასალახი. Ეს არის თქვენი გადასალახი. Ეს არის თქვენი გასაკეთებელი. Რომ ძალიან ჭკვიანურად უნდა გაიაროთ აი ეს დერეფანი, ასე ვთქვათ. Ეს დერეფანი არ იქნება ადვილი გასავლელი. Არ იქნება ადვილი გასავლელი. Თქვენი ჭკუა, თქვენი გონება, თქვენი დიპლომატია უნდა გამოიყენოთ უმაღლეს დონეზე, რომ თქვენ ფრთხილად გაიაროთ აი ეს დერეფანი. გამაფრთხილებელი კარმული არკანი ამოვიდა. Და აქ პიროვნება, რომელიც ცოტა არ იყოს აგრესია ჩანს. Აბა ნახოთ, როგორ გამოხვალთ თქვენ ამ სიტუაციიდან. Როგორ გამოხვალთ თქვენ ამ სიტუაციიდან, ნახოთ. Როგორ გამოხვალთ ამ სიტუაციიდან. Იდება უფალს, გამარჯვებული. გამარჯვებული გამოხვალთ. Არ არის გამორიცხული, რომ ფულიც დაიჭიროთ ხელში. Როგორც კომპენსაცია. Ან თქვენ გადაგიხდიან, ან რაღაცნაირად, ან რაღაცა გზიდან დაგებრუნდებათ რაღაცა ფული, რაღაცა ფულს იღებთ ხელში, რაღაცა ფულს იჭერთ ხელში. კომპენსაცია თქვენი ზარალის სანაცვლოდ, რაც თქვენ მოგაყენათ აი ამ სიტუაციამ. საინტერესოა, ძალიან საინტერესოა. ეხლა ვიღაცის სიტუაციას ეს მიესადაგება, ვიღაცისას არა. ვიღაცისთვის საერთოდ აბსურდული იყო ეს ინფორმაცია და გაუგებარი, რა ვთქვი, რა წავიკითხე, ხო? Magram იქნებიან დარწმუნებული ვარ ადამიანები, რომლებიც თავისთავად ამოიცნობენ აი ამ ინფორმაციაში და რეზონირდება მათზე ეს ინფორმაცია. Ჩემო კარგებო, თქვენ გამარჯვებული გამოხვალთ, ვისაც ენიშნა ეს ისტორია და ეს ინფორმაცია, თქვენ გამარჯვებული გამოხვალთ ამ სიტუაციიდან, აი გამარჯვებული, რომ იყვნენ სამართალი პურშე ჯამს. Ასე რომ დამშვიდით, დაწყნარდით, მაგრამ რაც თქვენი გასავლელია, ეს თქვენს კარგად იცით, რომ ეს რთული ლაბირინთი თქვენი გასავლელია. Მოკლედ, დიპლომატიურად, ჭკვიანურად თქვენ შეძლებთ ამის გავლას. Თან გეხმარებათ თქვენი ახლობლები მეხუთე განზომილებიდან, თქვენს გვერდით არიან, მინიშნებებით, გაფრთხილებებით და ყველაფერი კარგად იქნება. Მოკლედ ასე, დასრულდა ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, თქვენთვის გაიშალა ჩვენი უნიკალური მაგიური სალვადორ დალის ტარო. Გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, შეაფასეთ ვიდეო, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით.
თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ 599577343. Da, mire că da, mi-e zicet. Da, ai set nairat, personalurat, online regim și caușlit, da, rost, cu entuiz. Țin asta, m-am zis de bulit tematic, i trat cum au dat, cu enișe ghit hoebit. Mina ghisorut geam te luba pe din ireba, argat opna, da, uite, ce vna cono det. Mama val și cotram te, și dobit gagevlot, ai es tulik za. Uite, ce vna cono det. Mama val și cotram te.